თქვენ უყურებთ თოქ-შოუ არგუმენტებს, ჩვენ საუბრობთ განათლებაზე და ჩვენი სტუმრები არიან სიმონ ჯანაშია, გია მურღულია. მაშ ასე პირველი ნაწილში ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ ამ ნაწილში ვისაუბრეთ პრეზიდენტის ინიციატივებზე, რომელიც არც თუ ისე ცოტაა განათლების სისტემასთან დაკავშირებით. მოდით რამდენიმეს ჩამოვთვლი, დავიწყებ უკანასკნელიდან, რამდენიმე დღის წინ პრეზიდენტმა განაცხადა, რომ უახლოეს მომავალში სადღაც 4 წლის განმავლობაში ჩვენ 5-დან 16 წლამდე ასაკის ყველა მოზარდი ინგლისურენოვანი უნდა გვყარდეს სკოლის მოსწავლე. უფრო ადრე გააკეთა პრეზიდენტმა განცხადება და მისი ინიციატივა იყო, რომ ორდონიანი სწავლება უნდა იყოს სკოლაში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ბატონ გია, თქვენ როგორ უყურებთ ამ საკითხებს? პრეზიდენტის ინიციატივებზე საერთოდ მე მაინტერესებს მე ბატონ სიმონ სწორედ ამ საკითხით მივმართავ, იქიდან გამომდინარე, რომ მას ჰქონდა გარკვეული პრეტენზიები განათლების სისტემის დამოუკიდებლობასთან დაკავშირებით, სწორედ იმასთან დაკავშირებით, რომ ნაკლებად უნდა ერეოდეს ვინმე ამ საკითხში და სფეროში, ანუ უნდა იყოს შემოქმედები თვითონ მოსწავლეები, მასწავლებლები და თავისუფალი უნდა იყოს გარკვეული ბიუროკრატიისგან. კი ბატონო, მაგრამ მანამდე ბატონ გიას მოусმინოთ. ბატონ გია, თქვენ როგორ ფიქრობთ? ისევ რამდენიმე საკითხია და ვეცდები რომ გიპასუხოთ. პირველ რიგში, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ თავისუფლებაზე, შემოქმედებით მიდგომებზე და ასე შემდეგ, ეს საკითხი განხილვას არც ექვემდებარება, მე მგონი. საქართველოში არავინ ფიქრობს იმაზე, რომ რომელიმე სკოლა ან რომელიმე პედაგოგი შეზღუდოს იმ თვალსაზრისით, რომ ის არ იყოს თავისუფალი საგნის სწავლების დროს, ან მისი აკადემიური თავისუფლება შეიზღუდოს და ნებისმიერი. თუ ბატონის იყვანს სხვა ვინმე საპირისპიროს დაამტკიცებს და მოიყვანს კონკრეტულ არგუმენტებს, მაშინ შეიძლება ამაზე ვიმსჯელოთ. კი, ბატონს საუბრობდით საქართველოზე, რომ ეს შინაარსის არჩევანზე საუბრობდი, ანუ ეროვნული სასწავლო გეგმა წლევანდელ ცვლილებამდე იყო უფრო თავისუფალი, ანუ ითხოვდა მხოლოდ შედეგების შეგებას, ეხლა არის უკვე შინაარსების ძალიან კონკრეტულად გასასწორი. მე ვფიქრობ, რომ აქ ისე როგორც ნებისმიერ სხვა შემთხვევაში გარკვეული ბალანსის დაცვა არის საჭირო. თავისუფლება პედაგოგის შრომის არუნებული სხმობდეს დაბნევას მოსახლეობის გარკვეული თვალსაზრისით, მაგალითად ასეთის. როდესაც სკოლაში თქვენ მოგიტანეთ ამ სისხლე წიგნს, გასწავლიან მთელი წლის განმავლობაში. იმ სოუსით, რომ თქვენც და თქვენი მასწავლებელიც ხართ ძალიან თავისუფალი ტექსტების შერჩევაში, ამოცანების გადაწყვეტის მეთოდების არჩევაში და ასე შემდეგ, რაც თავისთავად ცუდი და ორიგო არ არის. შემდეგ თქვენ მიბრძანდებით გამოცდაზე, ეროვნულ გამოცდაზე და იქ არაფერი არ შეგხვდებათ იქიდან, რაც მთელი წლის განმავლობაში ამ წიგნში ისწავლეთ. ეს გარკვეულ უკმაყოფილებას ბადებდა როგორც აბიტურიენტებში, ისე მშობლებში. გარკვეულ გაურკვევლობასაც ბადებდა მაგალითად გამოცდების ეროვნული ცენტრის თანამშრომლებშიც, რამდენადაც მე ვიცი, იმიტომ რომ ყოველთვის ვერ ააგებ რაღაცა თავისუფალ ტესტს. რაღაცა კონკრეტული ფაქტობრივი ცოდნა ასევე აუცილებელია, რომ წარმოიღოს მოსწავლემ სკოლიდან. სკოლა არ არის ის ადგილი, სადაც მხოლოდ უნარების განვითარება ხდება. და ეს ხარვეზილის ბრალი იყო ბატონი გია. მე ვფიქრობ, რომ ეს იყო გარკვეული შეუთანხმებლობა ბატონი სიკოს დროინდელ იმ დეპარტამენტსა და გამოცდების ეროვნულ ცენტრს შორის. მაგრამ მეორე მომენტიც არის უფრო ღრმა აქ. ამას მინდა შევეხო ბატონ სიკოს და მე ამაზე გვისაუბრია, გარდა მეგობრული გრძნობების სხვა არაფერი მაქვს სიკოს მიმართ, მაგრამ ამაზე ჩვენ გვიკამათია საკმაოდ ხშირად. მაგალითად, როდესაც ვლაპარაკობთ, რომ უნდა განვითარდეს კითხვის უნარები, მე მომისმენი არაერთგზის, ზოგჯერ ბატონის სიკოსგან, ზოგჯერ მისი თანამშრომლებისგან, ზოგჯერ სხვებისგანაც, რომ კითხვის უნარების განვითარება შეიძლება ნებისმიერი ტექსტით და ეს მართლა ასეა. ამას საკამათოდ არ ხვდი. მეორე მხრივ, როდესაც მე მეუბნებიან, რომ იცით რა, შეიძლება ეს უნარი განვითარდეს ვეფხისტყაოსნით, ან გამზრდელით, ან სტუმარ მასპინძლით, მაგრამ იგივე ამოცანის გადაწყვეტა შეუძლია ბალზაკის მოთხრობას, ან მოდი უტრირებული ვიქნები, ან სატელეფონო წიგნს მაგალითად. მე ყოველთვის ვამბობ ხოლმე ასეთ დროს, რომ ჩვენ ერთმანეთში არ უნდა ავურიოთ რაღაც ამოცანები, რაც სკოლამ უნდა გადაწყვიტოს და ღირებულებები, რაც ძალიან ძვირფასია ნებისმიერი ჩვენგანისათვის. როდესაც ლაპარაკია ქართულ ეროვნულ ღირებულებებზე, მაგალითად ვეფხისტყაოსანზე, რაც მე ჩამოვთვალე, ქართულ ლიტერატურაზე, ქართულ კულტურაზე, ეს არ არის საშუალება უნარების განვითარებისათვის, ეს არის თავისთავადი ღირებულება. უამისოდ ქართველად ვერ ჩამოყალიბდება. ამდენად ეს საკამათო თემად გადაიქცა. ეს იყო ერთი მომენტი, რადგან ჩვენ თქვა საუბრობდით ხოლმე საკმაოდ ხშირად. მეორე მომენტი, რასაც ბატონი სიკო შეეხო
მართლაც ძალიან საინტერესო მომენტია. სოფლიოში არის აპრობირებული ინტეგრირებული სწავლება. ეჭვს გარეშეა ვიზიარებ აბსოლუტურად ამ პოსტულატს. მეორე მხრივ ინტეგრირებული სწავლება საკმაოდ სერიოზული რამ არის საიმისოთ, რომ იქ რაღაც პატარ-პატარა შეცდომები არ დაუშვათ ჩვენ. მე მაგალითად ყოველთვის ვსაუბრობდი იმის თაობაზე, რომ ქიმიის, ფიზიკისა და ბიოლოგიის ინტეგრირება არ ნიშნავს იმას, რომ ესენი ნაწილ-ნაწილ დავყოთ, ქიმია ვასწავლოთ პირველ ტრიმესტრში, ფიზიკა მეორეში და ბიოლოგია მესამეში. აქ ლაპარაკი უნდა იყოს გამჭოლ პროგრამაზე, საერთო პროგრამაზე, რაც მოზარდს მის ცნობიერებას წარუდგენს ამ სამ დისციპლინას, სამეცნიერო დისციპლინას ისე, რომ ბავშვმა წარმოედგინოს მთლიანი სამყარო და არა დანაწევრებული სამყარო. აი ეს არის აქ სადაო საკითხები. და ბოლოს რაც მე მინდა გითხრათ, ლაპარაკი იყო ინგლისური ენის სწავლებაზე, რაც თქვენ როგორ უნდა იყოს ეს პროცესი, როგორც ინგლისური ფიზიკის სწავლება სკოლაში ბატონო გია? რა თქმა უნდა ისწავლება, მაგრამ როგორც ჩანს, ამას საკმაოდ სერიოზული ხარვეზები ახლავს. ეხლა, როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ ინგლისური ენის სწავლებაზე, ან ესპანური ენის, ან იტალიური ენების, რამდენი ენაც იცი მით უკეთესია, რასაკვირველია, მაგრამ ინგლისურმა ენამ რომ მოიპოვა სრულიად გარკვეული და ისეთი გამორჩეული საერთაშორისო სტატუსი, ეს ყოველგვარ ეჭვქვეშ არის. ამიტომ ბუნებრივია, რომ ჩვენი მოსწავლეების კონკურენტუნარიანობის ასამაღლებლად მათ ძალიან კარგად უნდა ვასწავლოთ ინგლისური ენა და ყველანაირი ზომა უნდა მივიღოთ, რომ ეს ასე იყოს და არა სხვანაირად. ეხლა ზოგჯერ ამას აპირისპირებენ ხოლმე, მაგალითად ქართულის, ან საქართველოს ისტორიის, ან გეოგრაფიის სწავლებასთან, აი მთელი აქცენტები არის იქით, ეს ხوار დაზიანდება და ასე შემდეგ. რასაკვირველი არ უნდა დაზიანდეს. იქიდან გამომდინარე, როცა ჩვენ თუნდაც მე ესეთი კითხვა გამიჩნდებოდა მაგალითად მშობელი ან მოსწავლე რა ვიყო, თუ კი ერთ საგანთან დაკავშირებით ესეთი გამახვილებული ყურადღება ძალიან კარგია მივესალმები, თუ რაღაც საგანს ისე ისწავლიან მოსწავლეები, რომ სკოლას რო დაამთავრებენ, არ დასჭირდებათ რეპეტიტორებთან სიარული, მაგრამ ფაქტია, რომ დღეს სკოლის მოსწავლეს სჭირდება რეპეტიტორთან სიარული ნებისმიერ საგანთან დაკავშირებით, ბატონო გია. ძალიან კარგია, რომ ეს კითხვა დასვით თქვენ, იმიტომ რომ ეს მიადვილებს პასუხს ამ თქვენს კითხვათან თელ თაიგულთან დაკავშირებით. რაც თქვენ კითხვა დასვით, ეს არის პრობლემის ჩამოყალიბება. მართებულად ბრძანებთ სრულიად, რომ აქამდე ისეთი ვითარება იყო შექმნილი, რომ სკოლაში მიღებული ცოდნა არ იყო თითქოს საკმარისი იმისთვის, რომ ბავშვს ჩაებარებინა უმაღლესში და მოგემზადებინა და ასე და ასე შემდეგ. მაგრამ აქ ჩერდებოდა, იცით, ქართული საზოგადოების ფიქრი. თითქოს ფაქტის კონსტატაცია საკმარისი იყოს იმისთვის, რომ პრობლემა გადაწყვეტოს. ადამიანები მოვიდნენ და თქვეს, მოდით გადავწყვიტოთ ეს პრობლემა, რომ ეს ასე არ იყოს. რამდენი წელიწადია ამაზე ვლაპარაკობთ ჩვენ? ძალიან ბევრი წელია. აღარც მახსოვს, როდის დავიწყეთ ამაზე ლაპარაკი. დაშველის ამას რეფორმები, ხო? ესე ვთქვათ, ყოველ შემთხვევაში სახალხო. აიყურეთ რა რაშია საქმე. ითქვა